Rustavi არის პროექტ გუნდის შესარჩევი ეტაპი მესტიაში საუკეთესო გუნდი, რომელიც სვანეთს უკვე თბილისში წარმოადგენს. Დღეს 16 სკოლიდან გამოვლინდა საქართველოს ყველა რეგიონის გამარჯვებული სკოლები და დედაქალაქში მაისში შეიკრიბებიან. Mestis raionis 16 scola, 300 მეტი ბავშვი და უდიდესი ემოცია. Ასეთია რუსთავიორის საბავშვო პროექტი გუნდის სტუმრობა მესტიაში. Ცნობა იმის შესახებ, რომ ერთი საუკეთესო გუნდი თბილისში მაისში დაგეგმილ ფინალურ ეტაპზე ასპარეზებდა, საკმაოდ მალე გავრცელდა. Თითქმის ერთი კვირა, რაც ინფორმაცია მოგვივიდა სკოლებში დებულებები, ყველანი აღტაცებულები და ყველანი დიდ მოლოდინში იყვნენ ამ ბედნიერი წუთებისთვის, ამ ბედნიერი წამების განცდისთვის. Ძალიან დიდი მადლობა გადაუხადა რუსთავიორს ამ თამაშებისათვის, მართლაც რომ ეტყობოდა ბავშვებს, რომ რამდენად გატაცებულად და რამდენად მონდომებულად მონაწილეობს უყველა. Შეჯიბრების თითოეული ეტაპი საკმაოდ ემოციურად და აზარტულად მიმდინარეობდა. Ზოგ შემთხვევაში კი საუკეთესოების გამოვლენაც სჭირდა. ბავშვებს საყვარელი და პირიქით რთული დავალებების საკუთარი ნუსხაც ჰქონდათ. Ეს ბოლო, რომელზეც გადასტომა იყო, თოკი თუ გაასრულებდი და ძალიან ძნელი იყო. Მოხარული ვარ, რომ ეს კარგი შეჯიბრი ჩატარდა ეს მესტიაში და ყველა გუნდი ჩამოვიდა თითქმის ყველა სკოლიდან. Ყველაზე რთული მომენტი იყო, როდესაც ბატუტზე ხტუნაობდით. Ზართული იყო ის ყველასთვის. Რუსთავიორი პროექტ გუნდს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსთან ერთად ახორციელებს. Დაგეგმილია საქართველოს ყველა რეგიონის თუ მსხვილი ქალაქის მასშტაბით შესარჩევი ეტაპების ჩატარება. საუკეთესოები კი თავს თბილისში მოიყრიან. მესტიაში შესარჩევი ეტაპის ჩატარებაში საკმაოდ აქტიურობდა ადგილობრივი მუნიციპალიტეტიც. Რამდენიმე წელიწადი ახალს გავსევანისება ჩატარებულა. Ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდისათვის აუცილებელია ახალგაზრდებში და ახალგაზრდებში. Მობილიზებულია მთელი მესტიის რაიონი. Ამ ეტაპზე სიმბოლურად დაჯილდოვდება პირველი მეორე ადგილი თასებით, მაგრამ მთავარი ჯილდო ალბათ იქნება იმ გუნდის გამარჯვება, რომელიც წარმოადგენს უკვე მესტიის რაიონს სატელევიზიო შოუში. Maiში გუნდის ფინალურ ეტაპში საქართველოს ყველა რეგიონში გამარჯვებული 36 გუნდი ასპარეზებს.